პარლამენტის დროებითმა საგამოძიებო კომისიამ 430 გვერდისგან შემდგარი დასკვნის პროექტი წარადგინა. წულკიანის თქმით, დასკვნა გამოკითხულ პირთა ახსნა განმარტებებს, განცხადებებს, ეროვნული და საერთაშორისო სასამართლოების გადაწყვეტილებებსა და განაჩენებს, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშებს დაეფუძნა, რომელიც მოცემულ პერიოდში გამოიცა. ოცნება დასკვნას სავარაუდოდ სექტემბერში პლენარულ სხდომაზე წარადგენს. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ საგამოძიებო კომისია ისევე როგორც დღევანდელი პარლამენტი არალეგიტიმურია. ოპოზიციონერი ლიდერების თქმით, საგამოძიებო კომისია რუსულ საქმეს აკეთებს, ევროპულ პრინციპებს ეწინააღმდეგება და მისი მთავარი მიზანი ოპონენტების პოლიტიკური დევნაა. ეს არის ეროვნული ღალატის კომისია. ეს არის საქართველოს უახლესი ისტორიის რუსული ვერსიით გადაწერის მცდელობის ბინძური კომისია. ეს არის კომისია, რომელიც მიზნად ისახავდა არა მხოლოდ საქართველოს დადანაშაულებას ომში, არამედ ასევე იმდროინდელი უმაღლესი მთავარსარდლის, პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის დადანაშაულებას, რომელიც სწორედ პუტინის დაკვეთით დღესაც იხდის სასჯელს იმისთვის, რომ მან შექმნა თანამედროვე წარმატებული ქართული სახელმწიფო და ეს სახელმწიფო არ დაუთმო მტერს 2008 წელს. დიახ, ეს არის პუტინის დაკვეთით, რუსეთის დაკვეთით შექმნილი რუსული კომისია. ეს რუსული კომისია არის შექმნილი ერთადერთი მიზნით ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტის, ასე ვთქვათ, ახალი მძლავრი ინსტრუმენტის შექმნის მიზნით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კომისიის დასკვნას ექნება სწორედ ეს დანიშნულება, რომ ყველა დემოკრატიული და პროევროპული პარტიის საქმიანობა შემდგომ შეიზღუდოს და სავარაუდოდ აიგრძალოს საქართველოში, იმიტომ რომ ესეთი არის რუსეთის დავალება. ეს იქნება ძალიან მძიმე, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე ფაქტები გამოიკვეთა, როგორც ადამიანის უფლებათა დარღვევებთან დაკავშირებით, ასევე მათ შორის ქონებრივი უფლებების დარღვევა, მათ შორის წამება, არადამიანური მოპყრობა, ასევე არის უამრავი მასალები ომთან დაკავშირებული, 2008 წლის ომთან დაკავშირებული. ეს მასალები შეიძლება იქნას გამოყენებული ნებისმიერი 30 დეპუტატის მიერ, იმავე კონსტიტუციიდან გამომდინარე, რომელსაც აქვს უფლებამოსილება შეიტანოს საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი და რომელიმე პარტიის თუ ამ მტკიცებულებად ჩათვლის საკმარისია, მოითხოვოს მისი არაკონსტიტუციურად ცნობა. მე გარწმუნებთ, რომ გამოიყენებს და ეს იქნება 30 დეპუტატზე მეტი. ბათუმის საქალაქო სასამართლოში მზია ამაღლობელის დასკვნითი სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. გამოცემა ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელი სასამართლოზე დღეს საბოლოო სიტყვას წარმოთქვამს. სასამართლოს წინ სხდომაზე, სადაც ადვოკატებმა დასკვნითი სიტყვა დაასრულეს, ამაღლობელმა საკუთარი დასკვნითი სიტყვის გადადება თავად მოითხოვა, რაც მოსამართლემ დააკმაყოფილა. ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ნინო სახელაშვილმა აღნიშნულ საქმეზე გადაწყვეტილება შესაძლოა დღესვე გამოაცხადოს. სასამართლოში ადვოკატებმა მზია ამაღლობელის უკანონო პატიმრობაზე გაუსვეს ხაზი. მათი თქმით, მედია მენეჯერის საქმე პოლიტიკურია და ხელისუფლება ძალაუფლებას ბოროტად იყენებს. პროკურატურა მზია ამაღლობელის ადვოკატებს საპროცესო შეთანხმებას თავაზობს. ადვოკატის მაია მწარიაშვილის განცხადებით, ეს შეთავაზება სამართლებრივი მანიპულირებაა. ბათუმის საქალაქო სასამართლოში თითქმის 7 თვის განმავლობაში მზია ამაღლობელის სისხლის სამართლის საქმე გადიხილებოდა. ამ დროის განმავლობაში ევროპის სხვადასხვა ქვეყნის საელჩოების წარმომადგენლები და თავად ელჩები პროცესს აკვირდებოდნენ. მზია ამაღლობელმა სიტყვიერი შეურაცხყოფის საპასუხოდ ბათუმის პოლიციის უფროს ირაკლი დგებუაძეს სილა გააცნა. მას გამოძიება პოლიციელზე თავდასხმას ედავება. ქართული ოცნება ევროპული პარტნიორების წინააღმდეგ მორიგ ნაბიჯებს დგამს. შემოსავლების სამსახურმა მოკვლევა დაიწყო მედიაში გავრცელებულ ინფორმაციაზე, რომ გერმანიის ელჩი პეტერ ფიშერი თბილისში ლელო ძლიერი საქართველოს ლიდერის მამუკა ხაზარაძის ოჯახის საკუთრებაში არსებულ ბინას ქირაობს. უწყების ცნობით საკითხის ანალიზისას გამოვლინდა შესაძლო საგადასახადო კანონდარღვევა, რის გამოც შემოსავლების სამსახურმა ფაქტების მოკვლევა დაიწყო. მათივე ცნობით ინფორმაციის სრულყოფილად შესწავლის მიზნით კანონით განსაზღვრული საგადასახადო კონტროლის ღონისძიებები გატარდება. ოცნებაში აცხადებენ, რომ თუ ინფორმაცია მართალი აღმოჩნდება, დადასტურდება, რომ გერმანიის ელჩი პოლიტიკურად ოპოზიციური პარტიის მხარესაა. ლელოში გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით კომენტარი ამ დრომდე არ გაკეთებულა. პარტია ინფორმაციას არ ადასტურებს. თუ ცნობილი ხდება საჯარო დაწესებულებისთვის ან საგამოძიებო ორგანოსთვის მასობრივი საინფორმაციო ან სხვა საშუალებებიდან, რომ ადგილი ქონდა დანაშაულს ან თქვათ კანონის დარღვევას, ის ვალდებულია ეს შეამოწმოს ან დაიწყოს გამოძიება და აწარმოოს შესაბამისი პროცედურები. ამდენად შემოსავლების სამსახური სწორად მოიქცა, მისთვის ეს ცნობილი გახდა
მასობრივი საინფორმაციო საშუალებებიდან და რა თქმა უნდა ეს ფაქტი უნდა იქნას შემოწმებული. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცივი იარაღით დაჭრის ფაქტზე ერთი პირი დააკავა. როგორც ჩსს-ის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია, ნათქვამი ინციდენტი შელაპარაკების ნიადაგზე მოხდა. რა დროსაც ბრალდებული ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ იყო. შელაპარაკების შემდეგ კი დაზარალებულს ცივი იარაღით დაზიანება მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. თბილისში ამერიკული სკოლა გაიხსნა. დღეიდან საქართველოში პირველად მოსწავლის მიერ მართული განათლების ტექნოლოგია ამოქმედდა, რაც იმას ნიშნავს, რომ სწავლის პროცესი ნებაყოფლობითი იქნება. სკოლის შემქმნელების თქმით, ბავშვები თავად დაისახავენ მიზნებს და პრობლემების დამოუკიდებლად გადაჭრას ისწავლიან. მნიშვნელოვანია, რომ ტრადიციული სკოლებისგან განსხვავებით, ამერიკულ სკოლაში არ იარსებებს მასწავლებლის დაწერილი ნიშნები, არ იქნება საშინაო დავალებები. სწავლის პროცესს კი მოსწავლეები თავად წარმართავენ. თავი განსხვავება არის, რომ ამ სკოლის მართვა ბავშვებზე არის. ბავშვებზე გადადის საკუთარი სასწავლო პროცესის მართვა. ისინი ფაქტობრივად თავის რეჟიმში საკუთარ თავს შეეჯიბრებიან და ჩვენი ამოცანა იქნება, რომ თითოეულ ბავშვში აღმოვაჩინოთ ის ნიჭი, რომელიც მას აქვს. შესაბამისად, ჩვენ სკოლაში არ იქნება ფორმალურად ნიშნები, თუმცა ძალიან ბევრი შეფასება იქნება, იმიტომ რომ შეაფასებენ თანატოლები, შეაფასებენ მშობლები, მაგრამ არა სკოლა. აქ ყველაფერი იქნება იმისთვის, რომ ბავშვმა მიიღოს გადაწყვეტილებები, მას ჰქონდეს ბევრი თავისუფლება, მაგრამ თან ბევრი პასუხისმგებლობაც. აქ ბავშვებს არ შეადარებენ ერთმანეთს, ანუ ნიშნები არ დაიწერება, არამედ ბავშვი შეედრება მარტო თავის გუშინდელ მეს. და მისი მიზანი იქნება თავის თავს აჯობოს.